მერა საქართველოს ჩამოვედი მხოლოდ ერთ ხელ მივეცი ჩემ თავს უფლება გამეკეთებინა განცხადება რომ მე უნდა გადავდგე ეს იყო მხოლოდ პიროვნული შეურაცხყოფის შემდეგ დანარჩენი ერთი დღე და ერთი საათი ერთი წუთი მე ჩემი ხალხისთვის არ მიღალატია და არც უღალატებ სანამ სული მიდგას სანამ შრომა სანამ ბრძოლა სანამ აზროვნება შემიძლია ეხლა არის თუ არა ჩვენი მდგომარეობა უიმედო წუხანდელი მოვლენა წუხანდელი ტრაგედია ტრაგედია იმიტომ რომ ორი ანგელოზივით ბიჭი დაიღუპა პირველ რიგში ამიტომ განსხვავდება იმისგან რაც იყო 95 წლის აგვისტოში დღეს უკვე სხვა საქართველოა. დღეს საქართველოში ის აღარ დატრიალდებოდა რას მაშინ, რის იმედით მაშინ ქონდა. სხვა საქართველოა. ერთი ორი წლის შემდეგ კიდე სხვა ვიქნებით. მართლა საკუთარი თავის პატრონი ვიქნებით. არავის ნებაზე არ ვიქნები დამოკიდებული. აი ამიტომაც მე მჯერა, რომ ჩვენ წინ მივდივართ. სახელმწიფოებრივ აღმშენებლობაში. მოყოლი ვართ, რა თქმა უნდა, არა ვართ. გაჭირებულია ხალხი, რა თქმა უნდა. მაგრამ წეგან ბატონი ზურაბი ამბობდა პარლამენტში მათომის გამოსვლას მოუსმინა სხვებს ვერა. აი ეს გაჭირებული ხალხიც კი ყველაზე მეტად რომ უჭირს დღეს და 8 თუ 9 ლარის იმედზია ისიც თავისუფლებას და დამოუკიდებლობას არ დათმობს. არ დათმობს და ორი წლის შემდეგ, სამი წლის შემდეგ სხვა ქვეყანა იქნება, სხვა ცხოვრების პირობები იქნება. ჩვენ აი ეს არ უნდა დაგვავიწყდეს. მე მინდა ყველას მოვიწოდოთ.